ამავით პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს მეცხრეარქის საინფორმაციო სამსახური. ეს არის ახალი 12-ე სოფო ჩაკვეტაძესთან ერთად. მორიდი თავდასხმა ჟურნალისტებზე ალექსეი ევრის დასახლებაში ინფოცხრი ჟურნალისტებს ახალგაზრდა თალი და მამაკაცი დაუსწორდნენ. დაზიანებულია ვიდეო კამერა გადამღები ჯგუფი კოალიცია ქართული ოცნების წევრი ზურაბ აბაშიძის მოსახლეობასთან შეხვედრის დასაშუქებლად მივიდა, თუმცა აღმოჩნდა, რომ იმ დღეს ეს შეხვედრა საერთოდ არ იყო დაგეგმილი. ამ დრომდე გაურკვეველია, ვინ გამოატრა ეს განცხადება. აღსანიშნავია, რომ რესპონდენტების შეკითხვებზე გაურკვევლად პასუხობდნენ. შემდეგ კი გადამღები ჯგუფი მათ თავად აიყვანეს შენობაში და ითხოვდნენ გადაეღოთ რა პირობებში უწევდათ ცხოვრება. თუმცა იმ ახალგაზრდა ქალმა, რომელიც თითქმის ყველაზე მეტად იყო განაწყენებული და ხელისუფლებაზე და ჩართული კამერის წინაც ყველაზე მეტად აქტიურობდა მოულოდნელად თავს და ესხა ჟურნალისტებს. დაზარალებული ჟურნალისტების საკუთარი უფლებების დაცვას ითხოვენ. მორიდი დაპირისპირება მოყვა ერთი და იგივე გადაღებაზე ინფოცხრისა და ფსევდო ინფოცხრის ჟურნალისტების შეხვედრა შემთხვევა სარდარეჯოს რაიონში სოფელ იორმუღალოში. ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერის თინა ხიდაშელის მოსახლეობასთან შეხვედრის დროს მოხდა. ფსევდო ინფოცხრის თანამშრომლების ვინაობის გარკვევას დეპუტატობის კანდიდატი შეეცადა. გოგონა, რომელიც თავ ჟურნალისტად ასაღებდა გადაღებაზე მიკროფონი არ აღმოაჩნდა. მის მძღოლს კი არც მართვის მოწმობა, არც მანქანის ტექნიკური პასპორტი და არც პირადობის დამადასტურებელი რაიმე მოწმობა აღმოაჩნდა. გარდა ამისა, ისინი ამბობენ, რომ ოფისი საერთოდ არ აქვთ. ხო არის უფლება ჩემი, რომ არა უფლება, იმიტომ რომ ჩვენი სახელი დადიხარ და არა ეს თქვენი უფლება. თქვენი სახელი როგორ დადიხარ? აი უყურე როგორ დადიხარ და აი ჩავლები. შეხედე. აი ეს პირიქით ხო? აი ესე დადიხარ ამათი სახელი. ოღონ ცოტა ზომაში რაღაცა პატარაა თქვენი და უფრო დიდები ეკონომიას აკეთებენ, რატო არ დაბეჭდეს? ყველა ზრო ამბობენ პოლიციის თანამშრომელიო. აბასაბუთი მე ჩვენთ. აქ არ მოხდა. როგორ არა გაქვს ხაბა, როგორ ხარ ეგრე საჭესთან, რომ არც აბუთი გაქვს არაფერი? არაფერი. მართვის მოწმობა არა გაქვს? ეხლა ეგეც წესი რო არის. არა, ეგეც წესი არ არის ხა, რომ საერთოდ არაფერი არ აქონდეს. არც პასპორტი არ აქვს მანქანის. არ არსებული ამბავი. არ. მაშ დავრაკავ ხო პატრულში და ვეტყვი რომ დაგაკავონ, იმიტომ რომ უკანონოდ მართავ მანქანას. საკპატენტმა ინფოცხრის მიმართვა დაარტყმაყოფილა და სასაქონლო ნიშანის საკუთრების უფლებით დაუკანონა. საქართველოს კანონი სასაქონლო ნიშნის შესახებ განმარტავს, რომ განსაკუთრებული უფლების მქონე პირ შეუძლია აუკრძალოს მესამე პირს მისი თანხმობის გარეშე სამოქალაქო ბრუნვაში გამოიყენოს მისი მსგავსი სასაქონლო ნიშანი. როგორც საზოგადოებისთვის ცნობილია, 15 აგვისტოს მედია სივრცეში ინფოცხრის სუროგატი მედია საშუალება გაჩნდა და შეიქმნა იმის საშიშრება, რომ მომხმარებელი შეცდომაში შესულიყო. იურისტების განმარტებით ინფოცხრის ამერიდან იცავს საქართველოს კანონი სასაქონლო ნიშნის სახელის. აი ამ სასაქონლო ნიშნის არსებობს სპეციალური კანონი სასაქონლო ნიშნების შესახებ, რომლის მიხედვითაც თქვენ გაგაჩნიათ განსაკუთრებული უფლება სასაქონლო ნიშნების და სრული უფლება აუკრძალოთ ნებისმიერ მესამე პირს ასეთი ამ მსგავსი ნიშნის გამოყენება. მაშინ როდესაც უკვე სასაქონლო ნიშანი ინფოცხრას აქვს დარეგისტრირებული საქპატენტში, რა თქმა უნდა, აი რეგისტრაციის დღიდან, როგორც უკვე ახსენეთ, რეგისტრაციის დღიდან უკვე განსაკუთრებული უფლებები წარმოეშვა კომპანიას და შესაბამისად მას აქვს შესაძლებლობა იდაოს ნიშნის გამოყენების თაობაზე. პრეზიდენტი ხონში მოსახლეობასთან შეხვედრისას სიტყვით გამოსვლის დროს უდიდესი ნაწილი პრეზიდენტმა მედიაზე საუბარს დაუთმო. რატომ აშუქებს ქართული მედიის ზოგიერთი ნაწილი მის ვიზიტებსა და შეხვედრებს არასწორად და რატომ ამახვილებს ტელევიზია ყურადღებას ზოგიერთი იმაზე, რომ რეგიონებში პრეზიდენტის ვიზიტებზე დასასწრებად ხალხი სხვადასხვა რეგიონებიდან მიყავთ? ვინ არიან დეგრადირებული მერელები, ანის ბევრი ინგლისელი და ამერიკელი, ვინც რეგიონებში პრეზიდენტის გამოსვლებს ესწრება? სარტაშვილი მედია საკუთარი სიმართლით თავის ხარებას ურჩევს. ჩვენი ხა ესენი ვისაც? მაგრამ ეს ჩვენი ხა ესენი ვისაც? ვინ შეჩეულია ყველაფრის ყიდვას? ყიდო და ბევრი რაღაცა იყიდება. რეიტინგები შეიძლება იყიდო, პრესა დაძილად იყიდება და იძახიან. ავიდა სიმაში, რა ქვია. ავიდა სვანეთში. დახვდა მიშას ბევრი ხალხი. არ იყვნენ ეგენი სვანები, ეგენი იყვნენ თურმე დეგრადირებული მეგრელები, მათ ციტატა მოყავს. აჭარაში შევიდა, აჭარაში თბილისიდან ჩამიყვანია ხალხი 9 საათს ავალში. 20000 კაცი რო იყო. იქ აჭალები ვერ შეამჩნიეს რაღაცა. 1 ოქტომბერი არის ყველა ამ კორუმპირებული ელემენტის, ყველა ამ კრიმინალური ელემენტის და ჩვენი დამხრობის. ბოლო მცდელობა, უკანასკნელი გაფართხალება.
საქართველოს პრეზიდენტმა ჭიათურის მოსახლეობასთან მორიგის შეხვედრა სოფელ პერევისაში გამართა. შეხვედრა ჟურნალისტებისთვის ისევ დახურული იყო. მიხეილ სარკაშვილი სოფელში ვერტფრენით ჩაფრინდა. მუნიციპალიტეტის დამრეობის ორგანიზებით სოფლის საკრებულოს ეზოში მოსახლეობა ავტობუსებით და სამარშრუტო ტაქსებით მიიყვანეს. პრეზიდენტი ადგილობრივებს სახლებში წყლისა და ბუნებრივი აირის მიყვანას დაპირდა. ჩვენ ვართ წარმომადგენლები, რომ იმისთვის ხალხი მოგვეყვანა აქ და გავხდით სულ 60 კაცი კოორდინატორები ვართ შეიძლება. ასულად გავხდით ძალიან. ბევრი მოიყვანე? მე მემორიალზე ვარ და 60 კაცი მოიყვანე. სახლში ახლა ვინც იყო სამოიყვანე კაცი. კი. ასე რომ ტრანსპორტი ხო არის? მე ვალდებული ვიყავი, უნდა დავსწრებოდი. მე ყველა პარტიასთან მაქვს უფლება რომ დავესწრო და ჩემ მოვიწმინო ყველას აზრი. ეს ინდივიდუალურად არის ჩემი გადასახადები, ვერავინ არ ამაკ პრეზიდენტის გამო. რა ვიცი, ნახაც შედეგი მოგვიდა. რაც კი პრეზიდენტმა ისაუბრა, ყველაფერი მოგვეწონა. საერთოდ ყველაფერი. კონკრეტულად რა და რაც თქვა, ესე იგი 8 წლის უკანო რო იყო საქართველო, ის საქართველოს ჯობია თუ ეს საქართველოა და ნამდვილად ეს საქართველოს ჯობია. ოთოსადამკვირვებლო მისია ქართული ოცნების მიერ გადაცემულ მასალებს შეისწავლის, ასეთ შესაბამისი რეაგირება მოყვება დახურულ ფორმატში ერთსაც გარძელდა ოთოს დელეგაციისა და კოალიცია ქართული ოცნების ლიდერების შეხვედრა. სადამკვირვებლო მისიის წარმომადგენლები მედიასთან კომენტარს არ აკეთებენ. კოალიციის ერთ-ერთი ლიდერი ირაკლი ალასანიას განცხადებით, ოთოს დემოკრატიული ინსტიტუტებისა და ადამიანის უფლებათა ოფისის წარმომადგენლებთან ქვეყანაში წინასაარჩევნოდ არსებულ ვითარებაზე ისაუბრეს. ალასანია დადებითად აფასებს წინასაარჩევნო მონიტორინგის ადრეულად დაწყებას. გავამახვილეთ ყურადღება რეგიონებში თუ დედაქალაქში შექმნილ ვითარებაზე, ვისაუბრეთ იმ ასე ვთქვათ დაჯარიმებებზე და ფინანსურ ზეწოლაზე, რომელსაც კონტროლის პალატა იყენებს ქართული ოცნების ძინააღმდეგ. გქონდა საუბარი კონკრეტულად პოლიტიკური ნიშნით დაჭერილ და დაკავებულ და დაპატიმრებულ ჩვენ თანამებრძოლებზე. ეს ყველაფერი მასალები გადაეცა, ეს არის დასაწყისი მონიტორინგის. კიდევ ჩამოვა უამრავი დამკვირვებელი, რომელიც პრაქტიკულად მთელ საქართველოში არ მისცემს ამ რეჟიმს არჩევნების გაყალბების შესაძლებლობას. ეუთოს დელეგაციას პარლამენტის იურიდიულ კომიტეტში ჩეხვდნენ, როგორც კომიტეტის თავმჯდომარე პავლე პუბლაშვილი განმარტავს. ეუთოს ინტერესის სარდანს ის საარჩევნო ცვლილებები წარმოადგენდა, რომელიც გასულ წელს განხორციელდა. პუბლაშვილის განცხადებით, დამკვირვებლებს საშუალება ექნება ჩეხვდნენ საარჩევნო პროცესში ჩართულ ყველა მხარეს. ჩვენ გავაცანეთ მათ ის რეკომენდაციები, რაც თავის დროზე ეუთოს მიერ, ევროპის საბჭოს მიერ იყო შემუშავებული და რაც აისახა ჩვენ კანონმდებლობაში. ამიტომ საუბრის ძირითადი საგანი სწორედ საკანონმდებლობაზე, საკანონმდებლო გარემო იყო, რაც დიდწილად განაპირობებს, რა თქმა უნდა, საარჩევნო პროცესის გამჭვირვალეობას და სამართლიანობას. ამომრჩეველთა სიების დაზუსტების უზრუნველყოფის სახელმწიფო კომისია საკუთარ ვებგვერდზე დღეიდან იმ ამომრჩეველთა სიას გამოაქვეყნეს, რომლებიც 2009 წელს რეგისტრაციის მისამართიდან მოხსნის გამო სამოქალაქო რეესტრმა ამომრჩეველთა სიიდან ამოიღო. კომისიის თავმჯდომარის თქმით, ასეთი 78714 მოქალაქეა და ისინი კომისიის გადაწყვეტილებით ამომრჩეველთა ერთიან სიაში ისევ შეიყვანეს. კონკრეტულ პიროვნებებს შეეძლებათ მოძებნონ საკუთარი თავი პირადი ნომრით და გვარით და გარწევნონ დადასტურებული ინფორმაცია, რომ ის აქტიური ამომრჩეველი. კომისიაში აცხადებენ, რომ ცესტომ უკვე დაიწყო საუბნო საარჩევნო კომისიისთვის კედლის სიების დაბეჭდა. ამ ზაფხულს უკვე მეორედ ჩარდალში ვაჟაობა აღინიშნება. ტრადიციის მიხედვით ქართველების აყვარელი მწერლის სახლ-მუზეუმში 14 ივლისს იყრიბებიან. წელს ვაჟაობა ჩარდალში შეკრებილებს ბიძინა ივანიშვილმა მიულოცა. ამის გამო სახალხო დღესასწაულზე არ გამოჩენილა პრეზიდენტი და პირველად ამდენი წლის განმავლობაში დღესასწაულმა ადგილობრივი ხელისუფლების მონაწილეობის გარეშე ჩაიარა. ცოტა ხნის წინ ვაჟა სახლ-მუზეუმის დირექტორობიდან გაათავისუფლეს ვაჟას შთამომავალი ლელა რაზიკაშვილი, რომელიც ყოველთვის იყო ვაჟაობის ორგანიზატორი. ხელისუფლებამ კი 14 ივლისის შემდეგ დღეს 25 აგვისტოს მეორე ვაჟაობა დანიშნა. ღონისძიებები ჩარდალში 12 საათიდან იწყება.
სახელმწიფო სპუტნილი მარცვლეული შემნახველი ცენტრები წელს მომსახურეობის თანხაში ამცირებენ. ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა ლარუდეხის მარცვლეული შემნახველ ცენტრში სტუმრობისას განაცხადა. მისი თქმით, სიმინდის გამოშრობა 8-დან 5 თეთრამდე შემცირდება, მარცვლეულის ერთი თვით შენახვის ფასიკი 1 თეთრიდან 0.5 თეთრამდე დაიწევს. ფერმერებს მარცვლეული შემნახველი 4 ცენტრი მოემსახურება. აღნიშნული ცენტრები აბაშაში, გორში, სართიჭალასა და ლარუდეხში იქნება გახსნილი. Что გადაწყვეტეთ გავიაფოთ გაშრობის ღირებულებას და შენახვის ღირებულებას. გაშრობა, ესე იგი, 8 თეთრის მაგივრად ეღირება 5 თეთრი. შენახვა 1 თეთრის მაგივრად ეღირება 9 თეთრი თვეში. 2012 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდების საბოლოო შედეგები დღეს დახდება ცნობილი. შედეგებთან დაკავშირებით განათლების მინისტრი ხატია დერჭანოიძე დღეს ბათუმში პრესკონფერენციას გამართავს. ბრიფინგზე გამოცხადდება 2012 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდების საბოლოო შედეგები. ჩარეცხული მოსწავლეების სიის ნახვა შესაძლებელი იქნება გამოცდების ეროვნული ცენტრის ოფიციალურ ვებგვერდზე. ეთერში ახალი 12-ზე ხელისუფლებაში ქართული ოცნების მოსვლის შემთხვევაში სამშობლოში დაბრუნდება ის 2 მილიონი ადამიანი, რომლებიც ოჯახის არჩენად საქართველოდან არის წასული. კოალიციის მთავარი მესიჯები ამომრჩეველ სოსო ჯაჭვიანმა გააცნობილ დანის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მოსახლეობაში ხვდა. მათ პრობლემებს დაეცნოდა თავისი წინა საარჩევნო პროგრამა წარუდგინა. ჯაჭვიანმა ბიძინა ივანიშვილის იმ ქველმოქმედებაზეც ისაუბრა, რომელსაც პარტიის ლიდერი გაუხმაურებლად ეწეოდა. დაკვირდებოდნენ შავის სახელი დავარქვან. დიდი ხანია უკვე ხდებით მოსახლეობას, პრობლემები არის უზღვავი. რაც პრობლემებია საქართველოში, იგივე პრობლემებია გლდანში. მას მიწე ბატონ ივანიშვილს. რატომ? არის პიროვნება. მე რო ხედავ, რო საქართველოსე ბევრი რაღაცას ლაპარაკობენ, მაგრამ მე ცენტრს ნიშნავდა რა მაგას. გამაღიზიანებელია ის სიტყვები, პრეზიდენტი კაცი. რო გამოდის და სახალხოდ ყვირის და ახალგაზრდებს ერთმანეთის დაჯახებისკენ მოუწევს, ეს არასწორი არის. ის უნდა გამოვიდეს და თკბილად ილაპარაკოს. ქართული ოცნების რუსთავის მაჟორიტარობის კანდიდატი ზვია ძიძიგური მოსახლეობასთან შეხვედრებს განარცხობს. ძიძიგურმა კოალიციის წინა საარჩევნო პროგრამა ამჯერად 17 მიკრორაიონის და მეგობრობის ქუჩის მოსახლეობას გააცნო. რუსთაველები ძირითად პრობლემად ისევ უმუშევრობას და მაღალ კომუნალურ გადასახადებს ასახელებენ. დეპუტატობის კანდიდატი კოალიციის არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში მოსახლეობას პრობლემების მოგვარებას დაპირდა. ეს არის სტიქიური უმუშევრობის ზონა, რუსთავი, ასე შეიძლება ითქვას და აქედან გამომდინარე ძალიან ძიმე გაუსაძლისი პირობები არის ხალხისათვის. პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი არის გამოსავალი რუსთავისთვის და მთელი საქართველოსთვის. მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგრძობს ქართული ოცნების გორის მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატი სოსო ვახტანგიშვილი. გორის რაიონის სოფელ სობიში, ზეღდულეთსა და ახალსოფელში იმყოფებოდა მოსახლეობამ. ქართული ოცნების დეპუტატობის კანდიდატთან სასმელი და საწყავი წყლის პრობლემებზე ისაუბრა. თეთრო ხალხი არ შეცოდით როგორ უნდა შემოხდეთ? შიმშილობა არის ჩვენ სოფელში, კი არა ყველა. წყალი არ არის, თუ კი რამე მოყავს, ხო? ამაზე აი ახლა წყალი რო არ არის, ის ფუჭდება. ხო ძეთა. უსრო იმას იყიდი, რა ქვია, ნისიათ და უკვე ჩვენი და მაღაზიაში შედიხარ, ნისიათ იყე ყველაფერსა, ეს არის სიკვდილი უკვე ჩვენი. ქართველი ხალხი. ქართველი ალბათ ყველა სოფელი არის ერთ და იგივე პრობლემის წინაშე დამდგარი, ეს არის სარწყავი წყლის და სასმელი წყლის უქონლობა და გლეხკაც როდესაც სარწყავი წყალი არ აქვს, მისი სოფელში ცხოვრება აზრს კარგავს. ამიტომ მთელი სოფელი დგას ფეხზე და 1 ოქტომბერს ბიძინა ივანიშვილს და კოალიცია ქართულ ოცნებას აძლევს მას იმ იმედით, რომ ამ სოფელში დაბრუნების ღირსეული ცხოვრების და სიკეთის დრო დაბრუნდეს. ქართული ოცნების წევრებმა ცადერის მაჟორიტარობის კანდიდატთან ერთად შეხვედრა სოფელ ზუბში, ალპანასა და საირმეში გამართეს. მობილური ჯგუფის წევრებმა მოსახლეობას კოალიციის პრიორიტეტები გააცნეს და სოფლის განვითარების პროგრამაზე ისაუბრეს. ქართული ოცნების წარმომადგენლებმა ადგილობრივებს არჩევნებში მონაწილეობა და საკუთარი არჩევანის გაკეთების დრო მოუწოდეს. ხდება აბსოლუტური იგნორირება კანონის და ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების წარმომადგენლებს, რომელთაც არანაირი არჩევითი ორგანოა და არანაირი უფლება არ აქვს, რომ ხალხს მოახვიოს თავისი აზრები და კეთილგანწყობა თავისი ნაციონალების მიმართ. დადიან კარდაკარ, აშინებენ ამ ხალხს და ეუბნებიან, რომ არ უნდა გამოვიდნენ შეხვედრებზე.
ხმაურიანი იყო ნაციონალური მოძრაობის რუსთავის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის შეხვედრა რუსთავის მოსახლეობასთან მამუკა ჩირქოვანმა წინა საარჩევნო პროგრამა მე-17 მიკრორაიონის ამომრჩეულებს დააცნო. ადგილობრივების ძირითადი პრობლემა უმუშევრობა, რუსთაველები უკმაყოფილებას გამოხატავდნენ შიდა კვარტლური გზების მოუწესრიგებლობის და უხარისხოდ შესრულებული სამუშაოების გამო მაღალ სართულიან კორპუსებში მცხოვრებთ ფიქტების გაუმართავობაც აწუხებთ. ყველაზე ცუდი გზა არის იქ. ეხლა რო წვიმა იყო წყალი იდგა 100-ია, ეს საშინელი ტბა დგება იქ. ზუსტად ის დაგვიტოვეს გაუკეთებელი. თორე ამა ეს რო გაკეთა 100-ია მომა, მაგრამ ჩვენ რა დავაშავეთ იქა? პადიაში ვერ შევდივართ ფიზიკურად. სამი სადარბაზოს გაუკეთდა ჭერი, დაიხურა, ეს ორი წლის უკან მოხდა. ჩვენი პადიაში დარჩა, დღემდე ვარ გადაუხურავ ჭერში. ჩამოდის წყალი. მნიშვნელოვანი პრობლემებია, ეს არის ის რომ ხალხი დაუსაქმებელია, ეს არის ის რომ ჩანდაცვის პრობლემები აქვს, ანუ ადამიანი ვერ მიდის საავადმყოფოში, შესაბამისად აქ ვისაუბრეთ სოფლის მეურნეობის პროგრამაზე, სწორედ ამ მიმართულებაზე იქნება ძირითადი აქცენტი გაკეთებული ქვეყნის ხელისუფლების მიერ. ბურჯანის მუნიციპალიტეტის სოფელ შაშიანის მოსახლეობა სასმელი წყლის პრობლემის მოგვარებას ითხოვს ადგილობრივების თქმით ონკანებზე, რომლებითაც სოფლის მოსახლეობის უმრავლესობა სარდებლობს წყალი ორ სამკვირაში ერთხელ თითო საათით მოედინება. შაშიანელები ამბობენ, რომ სასმელი წყლის სისტემის არეაბილიტაციოდ ადგილობრივი ბიუჯეტიდან თანხები ყოველწლიურად იხარჯება, თუმცა პრობლემა ისევ მოუგვარებელია. ყალი არა გვაქვს თელი კვირები, ვის აღარ მიმართეთ, მაგრამ ჩვენი პატრონი არავინ არ არის. თელი ზაფხული ამ დღეში ვართ, ხანზევიდან ვეზიდებით, ხანკვევიდან ვეზიდებით. თვითონ გადმოირიცხა თანხები, გაკეთდა წყლის სისტემა, მაგრამ აიც გაკეთებას რას ეძახიან არ ვიცი. კვირაში ერთხელ შეიძლება მოვიდეს 1.5 საათი. ჩვენზე მეტი ამ აუტანის წყლებში წვეთი წვიმა არ ჩამოვარდა, შესაბამისად ხევში წყლის დებეთმა საუძრად მოიკლო. ფაქტურად ზედაპირული დინებები ხევებში აღარ იყო, მხოლოდ შრეფქოში და წყალით მარაგდებოდა სათავე ნაგებობები, რამაც შესაბამისად გამოიწვია მოსახლეობის წყლით მომარაგების შეზღუდვა და უფრო მცირე კაცრი გრაფიკის დაწესება. ეს იყო ახალი 12-ზე, ზუსტად 3-ზე დაბრუნდა ვიტალოვიც.